სკრიპტები კვლა პირდაპირ ეთერშია. თავიდან გეტყვით, რომ სინგაპურის პოლიტიკური რეალობა დიდად სამაგალითო არ უნდა იყოს ჩვენი ქვეყნისათვის. აი უკვე დანარჩენზე თენგიზ გოგოტიშვილის რეპორტაჟიდან შეიხვთ, თუ რა მიზეზითაა სინგაპური მაგალითი ჩვენი ქვეყნისათვის. შეგიძლია თქვენ სცადოთ, რა თქმა უნდა. Tu veraġobut gaimeorot mai Singapuris imsoplio rekordi sakhamtsipo strapshenebashi. Magram amistvis aracheolebriv geografiu undebareobastan, katsr politikur sistemasa da mobilizatsiastan ertat chinuri shomis moqvareoba da induri uambitsioba dakjirdebat. Moklet Singapuri sva kveqana, imiton rom sva khalkhia. ყველაფერი, რასაც ხედავთ, ბოლო 45 წლის განმავლობაშია შექმნილი და აშენებული. იქამდე სინგაპური ჯერ ბრიტანეთის კოლონიის, შემდეგ კი ცოტა ხნით მალაიზიის ერთი გაფარჩაკებული პორტი იყო. 1965 წელს დამოუკიდებლობის გამოცხადება მოიტანა ყველა ის სირთულე, რაც დიდი ქვეყნისგან პატარა ქვეყნის გამოყოფას მუდმივად ძდევს თან. სიტყვებს ჩრდილოელი მეზობელი და ჩრდილოური საფრთხე ასე ნაცნობს ჩვენთვის ბოლო 20 წლის მანძილზე სინგაპურელები უკვე 45 წელია იმეორებენ. სხვადასხვა წლის ენციკლოპედია რომ აიღოთ, ნახავთ, რომ სინგაპურის ფართობის შესახებ ყველა მათგანი სხვადასხვა მონაცემებს იძლევა. და რაც თავარია, ყველა მათგანი მართალია. საქმე ის არის, რომ 1965 წელს მოპოვებული დამოუკიდებლობის შემდეგ სინგაპურის კუნძულების საერთო ფართობი 23%-ით გაიზარდა დამატებული ქვიშის ხარჯზე. მაგრამ ყველაზე საინტერესო ამ ისტორიაში ის არის, რომ წარმატებული სამხრეთელი მეზობლის განვითარების ხელი შესაშველად დიდმა ჩრდილოელმა მეზობელმა სინგაპურს ქვიშის ემბარგო დაუწესა. ემბარგო ქვიშაზე, სასმელი წყლის მიწოდებისა და ათასნაირი სხვა ბოიკოტი, რასაც მალაიზია დღემდე იყენებს, მხოლოდ სინგაპურის წარმატების ნიშანია. 5 მილიონიანი ქვეყანა, რომელიც ასპინძის რაიონის საერთო ფართობის 63 კუნძულზეა განთავსებული, მსოფლიო ჩემპიონია კორუფციასთან ბრძოლით, ბიზნესის წარმოების სიმარტივითა და დაცულობით და როგორც შედეგი, სულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტის ოდენობით. ამიტომ თუ ვინმესგან რამე უნდა ისწავლო, რა თქმა უნდა ჩემპიონისგან. კულტურა ძალიან განსხვავდებით, მაგრამ მოსახლეობა დაახლოებით ერთი იგივეა. არც ამათ აქვთ, არც ნავთობი და არც გაზი დიდი რაოდენობით. ყავთ საკმაოდ ძლიერი და ამბიციური მეზობლები, ისე როგორც ჩვენ. და ეს ქვეყანას გარკვეულწილად არის კარიბჭე თავის რეგიონის, ისე როგორც ჩვენ. სინგაპურში სწავლასა და მასწავლებლებს ძეგლიც კი უდგას. იმ დროს, როდესაც აქაურები ბიზნეს ევროპელებისგან სწავლობენ. დღეს ნებისმიერი ევროპული თუ ამერიკული კომპანია დიდად ამაყობს, თუ კი აქ წარმომადგენლობას ხსნის და ბაზარზე იკიდებს ფეხს. კორუფციასთან ბრძოლისთვის და სახელმწიფო მოხელეთა სტიმულირებისთვის სინგაპურმა ძალიან საინტერესო ფორმას მიაგნო. რაც უფრო მაღალია ხელფასები კერძო სექტორში, მით უფრო მაღალია ხელფასები ამ კერძო სექტორის კურატორ სახელმწიფო დაცებულებაში. ამიტომ ნებისმიერი მინისტრი აქ ამ ქვეყანაში ჩვეულებრივი მილიონერია. სინგაპურის ისტორია აგერ ახლა 1819 წელს იწყება, როდესაც ბრიტანეთმა აქ პორტის აშენება გადაწყვიტა. ადგილობრივი ეთნიკური ჩინელების, მალაელებისა და ინდუსებისგან ახალი ერის ჩამოყალიბებაც იმდროინდელი იდეაა. როგორ მოახერხეს ასეთი განსხვავებული და ტრადიციული ხალხებისგან ახლი შექმნა, ყველაზე საინტერესო ამბავია. ენით. ინგლისური ენით, რომელმაც სინგაპურელების ერი ჩამოაყალიბა და ისტორია შემოუფარგლა. აქაური სახელმწიფო მუზეუმის წინ მსგავს სურათს ყოველდღე ნახავთ. აქ ბავშვები სინგაპურის ისტორიას ეცნობიან. ამას ეროვნული სიმდიდრის კურსი ქვია. Is it a special subject? ცალკე საგანია? დიახ, ეროვნული სიმდიდრე ცალკე საგანია. ინგლისური აქ სწავლების მთავარი ენაა. ყველა საგანს ინგლისურად ასწავლით? დიახ, მაგრამ ამასთან ერთად აქვთ დედა ენის კურსიც. სინგაპურს, როგორც მსოფლიოს ერთ დედაქალაქს, მუდმივად ეჩქარება. გამვლელი და გამომვლელი სამუშაო საათებში ტელეფონზე კიდია. ზოგი ადის, ზოგი ჩადის. ოღონდ ყველა საქმიანად. უმუშევრობა სულ 2%-ია, რადგან ყველა ცდილობს და ბევრს, როგორც ეტყობა, გამოზდის კიდეც. რა გაწერიათ მანქანაზე? მილიონერობას აპირებთ? იმედი მაქვს, რომ გავხდები მილიონერი. მეორე მხარეს მეორე სტიკერიც მაქვს. ფუშ, ანუ ილოცე, სანამ რამე მოხდება. რამე ხდება, როცა ლოცულობ? როცა ლოცულობ, ქრისტე გეხმარება. ქენი პირადი გამოცდილებაა? დიახ, აი ჩემი ჯვარი. სინგაპურული მოდელი მარტივია. ჩრდილოური საფრთხისგან საუკეთესო თავდაცვა ეკონომიკაა. ეკონომიკის განვითარების მთავარი სტიმულიტია გადასახადებისგან გათავისუფლებაა. ეს ერთადერთი მიზეზია, რის გამოც სხვა 1000 ჯურის ფირმასთან ერთად რაჯის სამკერვალოს შეკვეთები მთელი მსოფლიოდან აქვს. თუ ავსტრალია? აი ბატონო, ავსტრალია, კანადა, ამერიკა, ირლანდია, გერმანია, ნორვეგია. ჩვენ გერმანული და იტალიური ხარისხით კერავთ. მერე იგივეს გერმანიაში რატომ არ უკვეთავენ?
Why do they did they decide? Ik ძალიან ძვირია. How much will it cost here and how much will it? Რაღის იქ და რაღის აქ ტრანსპორტირების ჩარჯები? Taxes are low. Ik 1500 ევრო მაინც ეღირება. აქ 450 დოლარი. და რატომ აი აქ? ნაკლები ხელფასია. 15. და დასახადი რამდენია? ძალიან ცოტა, 3%. ოღონ ჩვენც თუ არ განაზრიე ხელი არც სინგაპურის ეკონომიკური კლიმატი გიშველის და არც აქაური ჰავა, რომელიც სხვათა შორის ასევე წარმოუდგენლად გაწონა სწორებულია. Самтрис 23-დან ზაფხულის 33 გრადუსამდე. რაც უნდა აქაური სიცივე ან სიცხე იყოს და რაც უნდა სამსახური ჰქონდეთ, სინგაპურელები ყოველთვის გახვითქვამდე შრომობენ. Полос индесизамен რომ უარს ვეღარ ეტყვით. Алис, over here, ma'am. Come, have a seat. Over here. ხოთ, მოგძანდით. აკეთ, აკეთ. დაბრძანდით. დიდი მადლობა. მარტო ხართ? გადამიგო აქვს ზღვის ხორცი, საქონლის ხორცი, იხვი, ზღვის პროდუქტები. გასინებთ? სინგაპურის სამზარეულო ისეთივე ღია და მრავალფეროვანია, როგორც მისი ეკონომიკა. ოღონდ როდესაც საქმე პოლიტიკურ სამზარეულომდე მიდის, აქ ასჯერ გაზომავენ, სანამ ერთხელ გაჭრიან. ან საერთოდაც არ გაჭრიან. 1965 წლის შემდეგ სინგაპურს ერთი პარტია მართავს. აქ უკლებლივი ყველა გაზეთი, ტელევიზია და რადიო სახელმწიფოს ეკუთვნის და თითქმის არარსებული ოპოზიციის ლიდერებს რეგულარულად უსჯიან ასტრონომიულ ჯარიმებს ხელისუფლების წილისწამების მუხლით. აქ არარსებობენ მემარჯვენე და მემარცხენე პოლიტიკოსები. აქ ყველა პოლიტიკოსი პირველ რიგში სინგაპურის პატრიოტია. 2011 წლის არჩევნები დემოკრატიის დღესასწაულად ჩაითვალა, რაკი 87 ადგილიდან 6 საპარლამენტო ადგილი ოპოზიციამ მიიღო. სინგაპურის პარლამენტს ახლა არემონტებენ. თითქოს აშენებულმა ქვეყანამ ახლა დემოკრატიის აშენება გადაწყვიტა.